ეს ხელისუფლებამ ერთმანეთში იჩხუბა, ხო? ჟურნალისტები ცემეს, აპარატურა დაამსხვრიეს. მშვიდობიანი მომხმარებლების დაწერილი. სამწუხაროდ საქართველოში უკვე ბოლო პერიოდში არ არის აღარ უკვე ეს ვანდალიზმი, რომელსაც ჩვენ ყოველდღე თვალს ვადევნებთ. მე მინდა პირადად ჩემი სახელით დემოკრატიული აღორძინების კავშირის ქალაქ თბილისის ორგანიზაციის სახელით უბრალოდ თანაგზნობა გამოვაცხადო საქართველოს მოსახლეობას ამ როგორი ბარბაროსული ქმედებების გამო და ნიშანდობლივია, რომ სოციალურში მომხდარი ფაქტი ეს იყო ხელისუფლებას შორის შეჯახება და არა ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის ორივე მხარის წარმოადგენელი ვანდალები და ვანდალიზმით განთქმული ადამიანები, ავტორები საქართველოში და შემამქმნელნი ყველა უბედურებისა, მიუხედავად იმისა, ეგრეთ წოდებული ნაციონალური მოძრაობა და ეგრეთ წოდებული სახელისუფლო ბლოკის წარმომადგენლები და ცოდვა რომ ამას ყველაფერს საცოდაობა რომ ამას ყველაფერს ეწირება მშვიდობიანი მოსახლეობა, ამას ყველაფერს ეწირებიან ჟურნალისტები, ამას ყველაფერს ეწირება საბოლოო ჯამში საქართველოს ინტერესები. ჩვენ ამას დავგმობთ ბოლომდე და მე დარწმუნებული ვარ, 2003 წლის 2 ნოემბერი ეს იქნება საბოლოო წერტილის დაცმა აი ამ დაგვარი ადამიანების პოლიტიკაში მოღვაწეობისათვის საქართველოში. ძალიან წყალობენ, მელოდებენ და გადაადებენ.